მაშინ ახლა შეიძლება გამოვირკვიოთ ზოგიერთი ბიოგრაფიული წვრილმანი. ქალბატონი მარიამისა და ბატონი მოსეს ცისფერსისხლიანი თავადიშვილების ბიოგრაფია ჩემთვის შეიძლება ითქვას სრულიად გასაგებია. რაც შეეხება პატივცემულ სანდროს, აქ ერთი საკითხი მაქვს გასარკვევი. ბატონო სანდრო, თუ გსმენიათ რაიმე ასეთ პიროვნებაზე, ტარასი ტარასკონელზე? როგორ არ მსმენია? ტარასი ტარასკონელი გახელდათ ჩემი დიდბაბის მამა. გამოდის, რომ ჩვენ ერთი წინაპარი ვყოლია. მეც ტარასი ტარასკონელის შთამომავალი ვარ. რას ბრძანებთ? დიახ, ბატონო, დიახ. საიდან? ამაზე ცალკე. ახლა ერთი ეს მიბრძანეთ. თუ ალღო და თვალი არ მღალატობს, მე მგონი თქვენ მოედანზე ცხოვრობთ, ორსართულიან სახლში. პატარა გოგონა აივნიდან საპნის ბუშტებს რომ უშვებდა ჩემი მერად არჩევის ცერემონიალზე. თუ არ ვცდები, ისაა თქვენი ბინა. დიახ. ყველაფერს ვხედავ, ყველაფერს ვამჩნევ. ასე რომ მიფრთხილდით. მიფრთხილდით.